ღვინის გაჩენა. იყო და არა იყო რა, ამ ქვეყნად რა არ ყოფილა. ოდესღაც ისეთი დროც იყო, ხალხი ვას არ იცნობდა და არც ღვინის დაყენება იცოდა. ვაზი მაშინ ტყეში იზრდებოდა და ყურძენს ჩიტები კენკავდნენ. ერთხელ ერთმა ქართველმა კაცმა ტყეში ერთი ვაზი მოთხარა. წამოიღო და თავის ეზოში საჭრდილობლად დარგო. ვაზმა რა თქმა უნდა ყურძენი დაისხა. კაცმა შეჭამა ყურძენი, მოეწონა და მეორე წელიწადს კიდევ დარგო რამდენიმე წირი. ვაზმა რქა დაიყარა და მალე მთელს ეზოს მოედო. კაცი ყოველ შემოდგომაზე რთველს მართავდა. მოეწვევდა მეზობლებს, ხალხს, ნადირფრინველს და ვაზის გემრიელი ნაყოფით უმასპინძლდებოდა. ერთ წელიწადს ვენახმა დიდძალი ყურძენი დაისხა. კაცმა ჩვეულებრივ მოიწვია მეზობლები, მაგრამ ნახევარიც ვერ შეჭამეს. დარჩენილი მტევნები კაცმა დაწურა და ტკბილი წვენი თიხის ჭურჭელში ჩაასხა. გავიდა ცოტა ხანი. კაცმა შენახულ წვენს გემო გაუსინჯა და მოეწონა. გაუკვირდა. ასეთმა მახინჯმა და უსწორმასწორო ლერწმა ასეთი ტკბილი წვენი როგორ გაიკეთაო. და ჭაშნიკზე ისე მოიწვია ხალხი და ნადირ ფრინველი. ყველამ გასინჯა წვენი და ყველას მოეწონა მისი სურნელი და გემო. გაიმართა ბჭობა, რა დავარქვათ, ან რათვისება დავანათლოთო? მოფრინდა ბულბული, შეავსო თიხის ჯამი და თქვა, ვინც ჯამი დალიოს, ჩემსავით ტკბილა დამღერდეს. დალია ჯამი და დადგა. მოვიდა ლომი, შეავსო ჯამი და თქვა, ვინც ხუთი ჯამი დალიოს, ჩემსავით ღონიერი და უშიშარი გახდეს. გამოვიდა კალია, შეავსო ჯამი და თქვა, ვინც შვიდი ჯამი დალიოს, ჩემსავით მომაბეზრებლად აჭრიჭინდეს. გამოვიდა ძაღლი, შეავსო და თქვა, ვინც ცხრა ჯამი დალიოს, ჩემსავით ღრენა დაიწყოს. გამოვიდა ბატი, შეავსო ჯამი და თქვა, ვინც 12 ჯამი დალიოს, ჩემსავით გამოტვინდეს. ბოლოს გამოვიდა ღორი, შეავსო ჯამი და თქვა, ვინც 12 ჯამზე მეც დალევს, ჩემსავით ტალახში იკორაოს. ამ დროს მოვიდა ხინის ღმერთი, აავსო ჯამი და თქვა, რა კი ყველას ჩემი ძალა და უნარი დაანათლეთ, მაშ სახელიც ჩემი ერქვას და სასმელს ღვინო დაარქვა. ასე აღმოაჩინა ქართველმა კაცმა ღვინო. მალე სხვა ხალხმაც ისწავლა ღვინის დაყენება და ბოლოს მთელ დედამიწას მოედო. დროთა განმავლობაში ბევრი რამ შეიცვალა. ხალხმა ვაზის სულ ახალი და ახალი ჯიშები აღმოაჩინა და ამის და კვალად ღვინოც სხვადასხვა გვარი გაჩნდა. მაგრამ ის თავდაპირველი ძალა და თვისება კი დღევანდლამდე უცვლელად შეინარჩუნა. ახლაც სამ ჯამს რომ დალევს კაცი, ბულბულივით ტკბილა დამღერდება. ხუთ ჯამზე ლომის ძალა და გამბედაობა ეძლევა. შვიდ ჯამ დალეული კალიასავით აჭრიჭინდება და ყველას თავს აბეზრებს. მეცხრე ჯამზე ძაღლივით ღრენას იწყებს. მეთორმეტეზე ბატივით გამოტვინდება, ხოლო ვინც 12 ჯამზე მეც დალევს, ღორივით ტალახში ჩაწვება და გართობასა და ღრუტუნს დაიწყებს. ჭირი იქა, ხინი აქა, კატო იქა, ფქვილი აქა.